იმ ბავშვებსა და უფროსი ასაკის მოქალაქეებს, რომლებმაც სასკოლო განათლება ვერ მიიღეს, სკოლაში დაბრუნება შეეძლებათ. შესაბამისი პროგრამა განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ მოამზადა. პროგრამის განათლების მიღების მეორე შესაძლებლობა პრეზენტაცია დღეს მინისტრმა ალექსანდრე ჯეჯელავამ გამართა. მისი განცხადებით, პროგრამის მიზანია საქართველოს ყველა მოქალაქეს განურჩევლა და ასაკისა დაეხმაროს მიიღოს სავალდებულო ზოგადი განათლება. დღეს ძალიან სასიხარულო ამბავი გამოვაცხადეთ, ასე ვთქვათ, ეს არის პროგრამა განათლების მეორე შანსი. უბრალოდ მეორე ალბათ მეორე შანს ჯობს, რომ ახალი შანსი დავარქვათ. მაგრამ საუბარია იმ ხალხზე, ვინც რაიმე მიზეზით ვერ მიიღო განათლება, ასე ვთქვათ, სასკოლო განათლება და ან მიატოვა სკოლა რაიმე მიზეზით, ან ფიზიკურად არ ქონდა საშუალება, ან არ აქვს საშუალება. მოგლოდ ჩვენ ვქმნით ახალ სისტემას, როდესაც ამ ხალხს შევიყვანთ, ასე ვთქვათ, დავაბრუნებ სკოლაში. და მე ძალიან მიხარია, რომ ჩვენ 80 ადამიანი ამ ახალი პროგრამით უკვე 80 ბავშვი, ასე ვთქვათ, დავაბრუნებ სკოლაში, ანუ შევიყვანეთ დაწესებულებაში და ისინი იქიდან გააგრძელებენ, ასე ვთქვათ, სკოლაში სწავლას. მათ შორის საუბარია ზრდასრულებზე, ვინც რაიმე მეთოდით, რაიმე მიზეზით წარსულში ვერ მიიღო სასკოლო განათლება, შესაბამისად ზრდასრულ ადამიანსაც ექნება საშუალება, რომ სასკოლო განათლება დაასრულოს, ასე ვთქვათ, და გახდეს სრულფასოვანი, მერე გააგრძელოს, უნდა პროფესიული მიმართულებით, უნდა უმაღლესი მიმართულებით და გონია ეს არის კიდე ერთი ნაბიჯი ევროპისკენ, ეს არის კიდე ერთი ნაბიჯი თავისუფლებისკენ, პროფესიული და პიროვნული თავისუფლებისკენ, რომელიც არის ჩვენი მთავრობის 4 პუნქტიანი გეგმის ერთ-ერთი ფუძემდებელი პრინციპი.